რამდენიმე საკითხსა გავამახვილო ყურადღება და დავიწყო, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხიც, რომელიც ეხება საქართველოსა და რუსეთს შორის ავიამიმოსვლის აღდგენას. პირველ რიგში ყველას შევახსენებ, ეხა მე მესმის უმრავლესობასთან საუბარს აქ აზრი არ აქვს, მაგრამ ჩვენი მოქალაქეებისთვის გასაგებად რომ ახსნათ, ის ავიაკომპანია, რომელმაც მოითხოვა და მიიღო ნებართვა საქართველოს ხელისუფლებისგან, რომ მათი თვითფრინავები დაეშვან თბილისის, ბათუმის და ქუთაისის აეროპორტებში, ეს ავიაკომპანია აზიმუტი არის დასანქცირებული უკრაინის ანტიკორუფციული სააგენტოს მიერ. უფრო მეცაც გეტყვით, მათ შორის ამ ავიაკომპანიის კავშირები შესწავლას ექვემდებარება ამერიკის კომერციის დეპარტამენტის მიერ ძალიან სერიოზულ ინფორმაციას გულისხმობ, რაც გულისხმობს იმას, რომ ავიაკომპანიას შესაძლებელია გამოყენებული ჰქონდეს საკუთარი ავიახაზები არამხოლოდ მგზავრების, არამედ ტექნოლოგიების და სამხედრო ტვირთების გადატანის მიმართულებით. ამიტომ შესაბამისად, სწორედ ამიტომ გვაფრთხილებდნენ ჩვენი პარტნიორები, რომ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს აეროპორტები, თბილისი, ქუთაისი, ბათუმი, ყველა მნიშვნელოვანი აეროპორტი მომსახურეობას გაუწევს საწვავის კუთხით, ტექნიკური აღჭურვილობის კუთხით, მაშინ შესაძლებელია და ძალიან დიდი ალბათობაა, რომ სანქცირებული ავიახაზების მიღების შემთხვევაში ეს აეროპორტები დასანქცირდნენ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და პრინციპში გასაგებია საქართველოს ხელისუფლების პოზიცია, რომელმაც მიესალმა ავიამიმოსვლის აღდგენას რუსეთთან, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც კანდიდატის სტატუსია მისაღები. ეს არის საქართველოს მოქალაქეების ნების უგულებელყოფა და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის პრაქტიკულად საბოტაჟი. მეორე საკითხი ყურადღება თქვენი გავამახვილო, ეს ეხება ნიკაგვარამიას უკანონო პატიმრობას. ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, როდესაც კანდიდატის სტატუსის მიღების წინ ნიკაგვარამია იქნა დაპატიმრებული. პრაქტიკულად უსაფუძვლოდ ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის გარეშე და მე მინდა ყველას, განსაკუთრებით ჩვენს მოქალაქეებს შევახსენო ჩვენი არასამთავრობო სექტორის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიერ გაჟღერებული ინფორმაცია. მაგალითად, საქართველოში ბოლო 2 წლის განმავლობაში არსებობს მაღალი დონის კორუფციის 109 შემთხვევა, რომელშიც დაახლოებით 127 მაღალი რანგის თანამდებობის პირი მონაწილეობს. აქედან 13-ია მოსამართლე და თქვენ იცით, რომ მათ შორის მოსამართლეები დასანქცირებულები არიან ზუსტად კორუფციის გამო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ყველა ის ადამიანი, ვინც კლანს წარმოადგენს. აქედან პარლამენტის წევრი 19, მთავრობის წევრიან მისი მოადგილე 28, მუნიციპალიტეტის თანამდებობის პირი, სულ არის 127 მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც გარეულია კორუფციაში და არცერთ მათგანზე, მიუხედავად გაკეთებული საჯარო განცხადებისა, გამოქვეყნებული კორუფციის მიმართ გამოძიება არ არის დაწყებული. ეხლა მე თქვენ გეკითხებით ყველას, ნიკაგვარამია, რომელსაც შანტაჟით ბავშვებზე, ოჯახის წევრებზე თვალთვალი მიყურადება ფარული, ამის შემდეგ კანდიდატის სტატუსის მიღების წინ, აი ამ ფონზე, როდესაც 127 ადამიანის წინააღმდეგ უნდა იყოს გამოძიება დაწყებული, თუ შეიძლება ბატონგია წინას რა გეტყვით, დამიმატეთ, მაშინ შერჩევითი მართვაჯულების პრინციპი არამხოლოდ პოლიტიკურ პატიმრობას გულისხმობს, არამედ გულისხმობს იმას, რომ თქვენ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი, რა თქმა უნდა, არ გაინტერესებთ. გამოძიება არც ერთ ადამიანზე მთავრობის მიმართ წარმოდგენილი, მათ შორის პარლამენტის წევრების მიმართ არ არის. და მესამე მინდა ერთი ძალიან, ასე ვთქვათ, ჩემთვის მნიშვნელოვანი განცხადება თქვა. მე თქვენი სასამართლო რეფორმის და არც საქართველოს მოქალაქეებს ნამდვილად არ შეერ, ამიტომ მე მხარს დაუჭერ და მხარს უჭერ ყველა იმ ინიციატივას, რომელიც საქართველოში გულისხმობს ნაფიცი მსაჯულების შემოტანას, იმიტომ რომ ნამდვილად მურუსიძე სასამართლოს ჯობია ქართველმა ხალხმა იტვირთოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონი გივი მიქანაძე, შემდეგ ბატონი იაგო ხუჩია.